დედიკოს დაბადების დღისთვის ვაცხობ ტორტს. გერმანული რეცეპტის მიხედვით ბისკვიტებს ვაკეთებთ შესქელებულ რძეზე. Უნდა გავაკეთოთ საშუალოდ თხელი ცომი. ჩემი ტორტის დიამეტრი იქნება 24 სანტიმეტრი. ამ რაოდენობიდან გამოდის 12 თხელი ბისკვიტი. ვიწყებთ ტორტის აწყობას. ჩემი კრემის რეცეპტს 9 მილიონზე მეტი ნახვა აქვს, ამიტომ შეგიძლიათ ჩემს გვერდზე ეხილოთ. აწყობილი ტორტის ასრულია 5 საათით მაცივარში მოათავსოთ და მხოლოდ შემდეგ დაიწყოთ გვერდების გასწორება. სამწუხაროდ არ მქონდა ტორტის მაგიდა, რომელიც ტრიალებდა, ამიტომ გვერდების გასწორება ცოტა გამიჭირდა. მაგრამ გემოს პროფილზე ეს არა ის ახლა. ამ ტორტში კრემისა და ბისკვიტების იდეალური შეხამებაა. დედიკო ძალიან კმაყოფილი დარჩა.